ჩვენ მოვუწოდებთ მმართველ გუნდს, ოპოზიციასა და მესამე სექტორს, ჩაერთონ მიმდინარე პროცესებში. რაც შეეხება შინაარსობრივ მხარეს ვეყრდნობით ასოცირების შესახებ დღის წესრიგს, რომელშიც მთავარი პრიორიტეტებია განხილული, ასევე მნიშვნელოვანია ეუთო ოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ისეთ საკვანძო საკითხებზე, როგორიცაა სასამართლო სისტემის რეფორმა. ჩვენი რეკომენდაციაა, რომ შემუშავებული კანონპროექტი წარუდგინონ ვენეციის კომისიასა და ეუთო ოდირის ოფისებს. ჩვენი მხრიდან კი მზაობაა იმისა, რომ შესაბამისი რეკომენდაციები გაუწიოთ.